გრიგოლ, მოგესალმებით. მომეწეთ გრიგოლ. მოგესალმებით, მადლობა. გრიგოლ, როგორ შეაფასებთ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლას? აი, წინა სტუმრებთან საუბრობდით, მოვიყვანეთ ვიოლა ფონ კრამონის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ აი რაღაცა სუფთა ჰაერივით იყო სალომე ზურაბიშვილი, იგულისხმებოდა კონტრასტი, რომელსაც ის ქმნის ღარიბაშვილთან, ღარიბაშვილის გვერდით, რომელიც საერთაშორისო აუდიტორიისთვის სულ უფრო ხშირად არის ხელმისაწვდომი და მისი განცხადებები სულ უფრო შოკის მომგვრელი. არ ვიცი, აი სხვადასხვა კუთხით შევაფასოთ კონტრასტი თვალსაზრისით, შინაარსობრივი თვალსაზრისით, ზოგადად უფრო კონკრეტულად გისმენთ. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ვაყურებელს. კი, მე ვფიქრობ, კონტრასტი არის ძალიან თვალშისაცემი. თუ კონტრასტის ჭრილში შევხედოთ, მაშინ ზურაბიშვილი განუზომლად უფრო კარგი არის, ვიდრე რა თქმა უნდა ღარიბაშვილი და მავნებელი პრორუსი ქოცები. აქ გვაქვს ნაკლები აზრი აქვს, იმიტომ რომ ისინი არიან გვახსოვდეს ერთი აზრის მატარებლები და არიან ივანიშვილის ყურმოჭრილი გონები და სხვა არაფერი. ამიტომ ღარიბაშვილი იქნება კობახიძე და მდინარაძე, ამას არანაირი აზრი არ აქვს. ქართული ოცნება არის მთლიანად პრორუსული ძალა და მათ ეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს გუში, როდესაც უკვე ნატოზე განაცხადეს ოფიციალური უარი. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის გამოსვლას, მე ვფიქრობ, არამხოლოდ როგორც კონტრასტის საგანი შედარებით ქართული ოცნების აღმასრულებელ შტოსთან, არამედ ზოგადადაც მე ვფიქრობ, ამ სიტყვაში იყო ძალიან ბევრი სწორი აქცენტი, რაც, რა თქმა უნდა, სამართლებისთვის უნდა აღნიშნოს. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტმა კარგად ისაუბრა უკრაინასთან დაკავშირებით, კარგად ისაუბრა რუსეთთან დაკავშირებით, სწორად ისაუბრა იმაზე, რომ დეპოლარიზაცია არის ამ ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, მაგრამ აქვე პირველში მინდა მას უთხრა, რომ მან უნდა იმოქმედოს მის მანდატში არსებული უფლებამოსილების შესაბამისად იმისათვის, რომ დეპოლარიზაცია იქნას თუ არა სრულად დაძლეული, შედარებით მაინც შეძლებული. მე მგონი ყველასთვის გასაგებია, რომ ნიკა გვარამიას გათავისუფლება ამ აბსოლუტურად უსამართლო ტყვეობიდან არის ის, რასაც ახლა მე ვსაუბრობ. მე მგონი ყველა მიცის ამ ქვეყანაში, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეებმა, რომ ნიკა გვარამია აბსოლუტურად უსამართლოდ და მთლიანად პოლიტიკურად იმყოფება იმ პატიმრობაში, რომელშიც ის. გრიგოლ, თქვენ როგორ გაიგეთ ღარიბაშვილის განცხადება, რომელშიც მან თქვა, რომ მინდა მთავრობის წრეებს მიმართო, რომ არ აქვთ უფლება დამემუქრონ, რადგან მაინც იმას გავაკეთებ, რასაც ფიქრობ და რაც საჭიროდ მიმაჩნია, ეს ხო ევროპარლამენტის ტრიბუნიდან, ანუ რა იგულისხმებოდა? ზოგმა გაიგო, რომ იგულისხმებოდა გვარამიას შეწყალება, იმიტომ რომ იქვე თქვა მან, რომ ჩემი დისკრეციული უფლებაა და ნურავინ ნუ ჩაერევა, და მერე მიაყოლა, რომ აი მთავრობის წევრებს არ აქვთ უფლება მოკლედ დამემუქრონ. იქნებ ეს გავიგოთ რაღაცა შესავლად იმისათვის, რომ ჩამოვა სალომე ზურაბიშვილი დაუშვათ? ხა ცოტა ინფანტილური იქნებოდა იმის წარმოდგენა, რომ აი ტრიბუნაზე იტყოდა რამეს, რომ ხა მე ნიკა გვარამიას გაუშვებ, ეს რაღაცა ცოტა ბავშვური საქციელი იქნებოდა. ალბათ ან მანამდე უნდა გაეშვა, ან რომ ჩამოვა მერე უნდა გაუშვას, ხო? რა თქმა უნდა, ეს ერთი ხوار მიიტანდა იქ რაღაცა სხვებს შეწირვასავით თუ რა ვიცი, რაღაცა კერძივით ხوار მიართმევდა ევროპარლამენტს.